For attending the official closing ceremony institutions from Georgia and overseas in their professional and personal lives. Yeah, Colonel Imedagritishvili. დაამყარეთ კავშირები, რაც სამომავლოდ ხელს შეუწყობს. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადავუხადო თითოეულ I hope that as you leave the NPA, რომ აქ ყოფნის პერიოდში კიდევ უფრო მეტი გაიგეთ საქართველო. As deepen your understanding of Georgia. One more time, thank you. I hope you. Our cadets, helping them to start working on. If you want to go far, stay together. ჩვენი სტუმარი ქვეყნების ოფიცრები და მომავალი ოფიცრები გვიზიარებენ ჩვენ ცოდნას და ასევე ანალოგიურად ჩვენც მათ ვუზიარებთ ცოდნას, ჩვენს გამოცდილებას. ასევე მნიშვნელოვანია იმით, რომ ისინი ეცნობიან ჩვენი ქვეყნის ისტორიულ, კულტურულ ადგილებს, ნახულობენ ჩვენი ქვეყნის ღირსშესანიშნაობებს და იგებენ მათ მნიშვნელობას, იღებენ მონაწილეობას სხვადასხვა ღონისძიებებში, როგორიც იყო მაგალითად სპორტული ღონისძიებები, ასევე საგანმანათლებლო და ინტელექტუალური ღონისძიებები და ეს ყველაფერი გვაძლევს იმის შანსს, რომ გავუზიაროთ ერთმანეთს ეს ცოდნა და დავამყაროთ ჯანსაღი ურთიერთობები ჩვენ სტუმარ ქვეყნებთან. მონაწილეობდა 15 საგანმანათლებლო დაწესებულება, მათ შორის 11 ქვეყნის 12 სამხედრო სასწავლებელი. აღნიშნული კვირეული მოიცავდა კულტურულ, შემეცნებით და სამხედრო ღონისძიებებს, აქტივობებს. კვირეული ემსახურება პროფესიონალური კავშირების გამყარებას ქართველ იუნკერებსა და მათ უცხოელ თანატოლებს შორის.